მოგესალმებით. Სულ რამდენიმე კვირა გვაშორებს იმ გარდავალ მომენტამდე, როდესაც საქართველოს ქართველი ხალხი დაიბრუნებს თავის ქვეყანას და ისევ დაადგება სწრაფი განვითარების და ამ ყველაფრის პრობლემების გადალახვის გზას, საქართველოს მოწინავე ქვეყნებს შორის გაყვანის გზას. Მე მინდა უბრალოდ ვისაუბრო იმაზე, თუ რა პრობლემები ახლა პირველ რიგში ეს არის ვირუსი და მე მაქვს ზუსტი გეგმა იმისა, თუ როგორ შევძლოთ ვირუსის შემცირება და ამ პრობლემის გადალახვა ეკონომიკის დახურვის გარეშე. იმიტომ რომ ეს ტემპები, რომელიც გამოიწვია ნაცრომ მეგობრობით, ჩაწყობით, ძირითადად რუსეთიდან ტურისტების შემოყვანა აჭარაში და შემდეგ ეს გავცადა დანარჩენ საქართველოზე, უნდა სასწრაფოდ როგორმე მოახდინოთ ამის განეიტრალება, იმიტომ რომ ეს იქნება ძალიან დიდი დარტყმა ჩვენი ხალხის ჯანმრთელობაზე პირველ რიგში. Უამრავ ადამიანს მოუსწრაფავს სიცოცხლეს და რა თქმა უნდა შეიძლება ამას აქ პოტენციალურ ბოლომდე განადგუროს ისედაც მომსპარი ეკონომიკა. ეს გეგმა ჩვენ გვაქვს. მეორე, როგორია ტაქტიკა ახლა არსებული ოლიგარქული წყობის? პირველ ხაზად დაცვის ისინი იყენებენ რაღაც ნაწილს ოპოზიციური ჯგუფების, რომელთაც აქტიურად მიცეს დავალება ზოგიერთ მათგანი ამ საკუთარ სულითაც აკეთებს სააკაშვილის ლანძღვის, იმიტომ რომ ივანიშვილმა იცის, რომ მისთვის ყველაზე დიდი საფრთხეა სწორედ ჩემპიონობა კი არა, არამედ საქართველოს სწრაფი განვითარება და წინსვლა. და ეს არის ის, რაც არის დაკავშირებული ჩემთან. იმიტომ რომ ქართულმა ხალხმა იცის, რომ ნაციონალური მოძრაობის და ერთიანი ოპოზიციის მოსვლის შემთხვევაში საქართველოში დაიწყება ისევ სწრაფი წინსვლა, ჭაობიდან ამოა ქვეყანა და ეს იქნება ყველაზე დიდი სასჯელი და არა რაღაც სისხლის სამართლებრივი დევნა რევანში, რომლის წინააღმდეგ ვარ მე პირადად კატეგორიულად და ეს არ განხორციელდება, იმიტომ რომ არ შეიძლება ქვეყანა მეტი რეგიონ წრე ზიაროს, მაგრამ მათი დასჯა იქნება ჩვენი სწრაფი განვითარება და ეს შეგვიძლია სწორედ ჩვენ. ამიტომ ეშინიათ ჩვენი ყველაზე მეტად. მათი გეგმა არის ახლა ხდება მონტაჟების გაკეთება სხვადასხვა ტექნოლოგიების გამოყენებით, რაღაც ჩანაწერების გამოყენება ნამდვილი თუ ტყუილის, მერე ბილბორდებზე ჩემი და ვიღაც ხვების რამდენიმე ჩემთან წარსულში თუ ახლა ასოცირებული პირების სახეების დახატვა, კარგი მოჭყანული სახეების და ხალხის დაშინება ისე ბუა მოდის და მგელი მოდის. რაც მეტად გამომხატავთ ბილბორდებზე, მით უმეტეს კანონით აგძალეთ ჩემი ჩვენება ჩვენ საარჩევნო რეკლამაში, მით უფრო კარგი ქართველი ხალხის გამარჯვებისთვის, იმიტომ რომ ქართველმა ხალხმა იცის, რომ ჩემ დროს ეკონომიკა გაიზარდა 4-ჯერ, თქვენ დროს შემცირდა. ქართველმა ხალხმა იცის, რომ ჩვენ დროს იყო სწრაფი პროგრესი, მათ შორის საქართველოს პოზიციის დამკვიდრებისთვის მთელ მსოფლიოში და თქვენ დროს საქართველო პრაქტიკულად გაქრა რუკიდან. საქართველოს ქართველმა ხალხმა კარგად იცის, რომ ჩვენ დროს მოხდა აღორძინება მაგალითად და ყვეთრი გაძლიერება საქართველოში წვენის ქართველური ტრადიციული ფასეულობების. ჩვენ დროს აღდგა ბაგრატი, ასობით სხვა ძეგლი და თქვენ აგერ განადგურეთ გელათი და მართლა გული მიკვდება ამ ყველაფერს რო უყურებ. ქართულმა ხალხმა იცის განსხვავება და რაც მეტად შეახსენებთ, მით უკეთესი. ამიტომ ყველანაირი გეგმები საჯარო მოხელეების გამოყენების შემდეგ არჩევნებზე, მოსკიდვის სქემების საჯარო მოხელეობა უნდა იცოდნენ, რომ მთავრობა მაინც იცვლება და მათი არჩევანის თავისუფლება არის დაცული და ისინი არიან პიროვნებები და უნდა რა თქმა უნდა ამოვიდნენ არიმიდან უფროსი რას ეტყვის არამედ ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან და დარწმუნებული ვარ ჩემო მეგობრებო რომ ეს ასეც იქნება. იმიტომ რომ ჩვენ ახლა აღარ გვაქვს დასაკარგი დრო. საქართველოს აქვს წარმოუდგენლად მაგარი პერსპექტივები, მაგრამ ეს არის ასევე გადამწყვეტი არჩევანი ყოველდღე უნდა ვემზადოთ. იმიტომ რომ ჩვენთვის ეს არის ან გამარჯვება, ან საქართველოს პერსპექტივის სიკვდილი, ან გამარჯვება, ან ჩვენი შვილების მომავლის სიკვდილი, ან გამარჯვება, ან ქართული სახელმწიფოებრივი იდეის სიკვდილი. ასე რომ სიკვდილის ადგილი არ უნდა გქონდეს. ეს უნდა იყოს გამარჯვება და მხოლოდ გამარჯვება. და ასეც იქნება. აბა თქვენიც.